ჩვილი მწერალი დააფიქსირებს თავის პოზიციას და გვეტყვის როგორია ხვალინდელი არჩევანი პირადად მისი და რას ურჩევს ის ჩვენს მაყურებელს. მოგესალმებით ყველას, მივესალმები სტუდიაში მყოფ სტუმრებს და ტელემაყურებელს. ყველას გისურვებთ, რომ მშვიდობიანად ჩაიაროს ხვალინდელმა დღემ, არჩევნების დღემ და საერთოდ მშვიდობიანად გათენდეს მეორე დღეც, რადგანაც რასაც ჩვენ ნაციონალური მოძრაობა გვპირდება, ეს დაუშვებელია და ეს გამოიწვევს ამ ძალიან დიდ რყევებს ჩვენს ცხოვრებაში, ჩვენს ქვეყანაში, რაც ჩვენ არ უნდა დაუშვათ. ახლა იმის თაობაზე თუ რა არჩევანის წინაშე დავდექით. ეს მართალი გითხრათ არჩევნებს არ გავს, ეს უკვე ბევრმა თქვა და მეც გავემეორება მაზრს, რომ თითქმის ყველა არჩევნები, რასაც მე მოვესწარი, ყოველთვის იყო აი ასეთი რაღაცა საბედისწერო ნიშნით აღბეჭდილი, რომ ან დავიღუპებოდით, ან გადავრჩებოდით. და ეხლა არის კულმინაცია ამ ყოველივესი და ჩვენ დგავართ ლამის განსაცდელის წინაშე. ლამის განსაცდელის წინაშე. ამას წინათ თქვა ჩვენი საზოგადოების ერთმა ცნობილმა წარმომადგენელმა, რომ ეს არჩევნები კი არა, რეფერენდუმი უფროაო. ეს არის რეფერენდუმი, სადაც ხალხმა ან უნდა მხარი დაუჭიროს სისასტიკეს, ბოროტებას, ძალადობას, რომელიც გადავიტანეთ და რომელიც არ გადაგვიტანია ბოლომდე, რომელიც არ შეფასებულა, რომელიც არ დასჯილა და არ აკრძალულა. აი ამ დიდ უბედურებას და სამარცხვინო მონაკვეთს ჩვენი ისტორიისა, რასაც ერქვა ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში ყოფნა, ან ამას უნდა დაუჭიროს მხარი, ან ამის წინააღმდეგ უნდა გამოთქვას პროტესტი. და ეხლა რატომ მე პირველ წავედი არჩევნებზე და პირველ მაშინვე ხმა მივეცი სალომე ზურაბაშვილს. სალომე ზურაბაშვილს მივეცი ხმა არა იმიტომ, რომ მისი მეტოქე, პოლიტიკური კონკურენტი, უბრალოდ მე არ მყოფნის ნეგატიური სიტყვები მის დასახასიათებლად და მე ვფიქრობ, რომ ეს ადამიანი მხოლოდ უბედურებას მოიტან საქართველოში. ეს ადამიანი მოდის არაფრიდან, არაფერი არ აქვს გაკეთებული ცხოვრებაში. როგორც ერთხელ უკვე ითქვა და მეც გავიმეორებ, მისი მთავარი, ასე ვთქვათ, მნიშვნელობა მდგომარეობდა იმაში, რომ ის თავისი მეუღლის ქმარი იყო. და რაც შეეხება მის პროფესიულ მოღვაწეობას, ეს ჩვენ არანაირი იმედს არ გვაძლევს და არანაირ ნუგეშს არ აღძრავს, იმიტომ რომ ის ამაყობს თავისი საბჭოთა დიპლომატიის სფეროში მოღვაწეობით და საბჭოთა დიპლომატია ეს იყო უბედურება, მეგობრებო. ამ საბჭოთა დიპლომატიას უბედურება მოჰქონდა ქვეყნებისათვის და ხალხებისათვის. ეს იყო სწორედ აი ამ კაგების მიერ მართული დიპლომატია, რომლის წარმომადგენელიც გახლავთ ბატონი გიორგი ვაშაძე. და ჩვენ დგავართ სწორედ აი ამ მორალური არჩევანის წინაშე. და გარდა ამისა რომ ქალბატონ სალომე ზურაბაშვილის, ასე ვთქვათ, კონკურენტი საერთოდ არის მხოლოდ ვარყოფითი ნიშნით აღბეჭდილი ჩემთვის, მე სალომე ზურაბაშვილს მივეცი ხმა მისი პირადი ღირსებების გამოც. მისი პირადი ღირსებების გამოც, რაც არც თუ ისე ხშირია ჩვენ სინამდვილეში. კერძოდ, პროფესიული განათლება, ის რომ საფრანგეთში დიპლომატიური კარიერა ასე ადვილად არ კეთდება და გონიათ რომ საფრანგეთიც სასკარტველოა. მისი დამსახურება თავის პროფესიულ სივრცეში, ის რომ დაფასებული დიპლომატი გახლდათ საფრანგეთში, ის რომ ის არის დიდებული ქართული ოჯახის შვილი, მისი წინაპრები არიან სწორედ ის ადამიანები, რომლებითაც და როგორი ადამიანებითაც ჩვენ მუდამ ვამაყობთ, ის რომ ეს ხალხი, მისი ოჯახი იზრდებოდა, ცხოვრობდა საქართველოს მონატრების გამოცრემლების ღრით, გაიდეალებული ყავდათ საქართველო. ესე იგი, ეს იყო მათი ნატვრის საგანი, მათან მისწრაფებების საგანი. ასე გაიზარდა სამი თაობა იმ სალომე ზურაბაშვილის დედამ, რომელიც თავადაც საფრანგეთშია დაბადებული, იყო დაბადებული, თავად სალომე საფრანგეთშია დაბადებული და მისი შვილებიც. და ასე შეინახო და ატარო გულში
საქართველოს მიმართ სიყვარული და ერთგულება, ეს არის ნამდვილად დასაფასებელი და არც თუ ისე იშვიათ, არც თუ ისე გავრცელებული თვისება უკვე ჩვენთან. ჩვენთან ას ხალხი გარბის საქართველოდან და ძალიან ნამდვილად სწოვებენ თავიანთ დაწყულებულ და დასნეულებულ მშობელს. შეიძლება ზოგი ადვილად, ზოგი ძნელად ეს სხვა საქმეა, მაგრამ ეს ქალბატონი მოწყოკეთილ მოწყობილი ცხოვრებიდან ჩამოვიდა საქართველოში და მას შემდეგ იბრძვის სწორედ იმ ტირანიის წინააღმდეგ, რასაც ეწოდება ნაციონალური მოძრაობა. მადლობა, ნაირა გელაშვილი, მწერალი იყო მაყურებლის პირისპირ. ჩვენი გადაცემა